ამერიკის ელჩმა საქართველოში იან კელი ბერი გაბრიელ სალოსის გამძირზე მიმდინარე სპეცოპერაციას ეხმიანება. როგორც ელჩმა აღნიშნა, მიმდინარე სპეცოპერაციას ყურადღებით აკვირდებიან და მნიშვნელოვანია, რომ მოსახლეობა არ დაზარალდეს. რა თქმა უნდა, ყურადღებით ვაკვირდებით მიმდინარე პროცესს და ვიცით, რომ გარკვეული ზომები იქნა მიღებული იმისთვის, რომ მოსახლეობა უსაფრთხოდ იყოს და არ დაზარალდეს ამ სპეცოპერაციის დროს. კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ მათი უსაფრთხოება არის ყველაზე მნიშვნელოვანი.